ესენი არიან ნოდიკო ტატიშვილი და სოფო გელოვანი საქართველოდან 2013 წელს ეს ორი მომღერალი ბწკინვალე მომღერალი წარადგენ საქართველოს ჩვენთვის კარგად ნაცნობი კადრები სამების კათედრალის სტუდია და უნდა ითქვას რომ აი ამ რამდენიმე წუთისთვის წელი წლის განმავლობაში ძალიან დიდი სამზადისია იქნება ეს ტექსტზე მუშაობა ხმის ჩამწერ სტუდიაში ტელევიზიის უამრავი თანამშრომელია ჩართული ამ პროექტში და ყველაფერი იმისთვის რომ აი ამ დღეს სცენაზე იყოს ყველაფერი ძალიან ლამაზად ეფექტურად გემოვნებით და ისე გაკეთებული რომ ჯერ ნახევარ ფინალიდან ფინალში მოხვდეთ, შემდეგ კი გამარჯობა მოვიპოვოთ. საქართველო. There's no me without you. Don't know what I would do. You're my heartbeat, I'm breathing because of you. There's no world without us. Dreams will turn into dust. You're the reason I make it through. Feels like a dream, like if I had dreams, like I am sailing on the sea of dreams. Your love is falling. მაურად ვწვილებ ვიყო ობიექტური და ვიტყვი იმას რომ წელს ერთ-ერთი საუკეთესო ნომრის წარსდგა საქართველოს ევროპაში.